მოგესალმებით. მედია კავშირი ობიექტივი აგრძელებს პირდაპირ ეთერში მოუწყებლობას გადაცემით სოფლიო საუნჯე. მე კი მისი ავტორი და წამყვანი ნატალია გორგიშელი გახლავართ. დღესაც გთავაზობთ თქვენთვის საინტერესო და მნიშვნელოვან თემას, მის ფარგლებში ვისაუბროთ ყველა ძირითად საკითხზე, რაც ორივე სქესის როგორც ქალბატონებისთვის, ისე მამაკაცებისთვის ერთნაირად არის საინტერესოც და მნიშვნელოვანიც. აქვე შეგახსენებთ ჩვენ საკონტაქტო ნომერს 2388105, ასევე Skype-ს ობიექტივი 2 ლათინური ასოებით დარწმუნებული ვარ, როგორც გიგაგებთ თემებს, რადგან დღეს ჩვენ ვილაპარაკებთ, მოგვიდებათ დარეკოთ პირდაპირ ეთერში ჩვენს ძირფას სტუმრებს დაუსვათ პირადი კითხვები. ახლა კი გაგაცნობთ ჩვენს თემას, საფულიდან გამომდინარე აქტიურდებათ მისცენა, რაც ისედაც თითქმის ყველა მეორე ადამიანს აღენიშნება, როგორც ქალბატონებში, ისე მამაკაცებში. ამ თემებს ამომწურავად შევეხებით, ასევე ვისაუბრებთ ვარიკოზული ვენების გაგანიერებაზე და ამ პათოლოგიებზე ბატონ ირაკლი პაპასკუასთან ერთად, რომელიც გახლავთ მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, ფლებოლოგი და ქალბატონი ნელი ბაკურაძე, რომელიც არის დერმატოლოგი, ტრიხოლოგი, ხო? ძალიან დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში მოგცანებისთვის, გადაცემას რომ დრო დაუთმეთ და გამონახეთ. ბატონ ირაკლი სპეციალური ოპერაციაც კი გააცდინა, იმიტომ რომ ჩვენ გადაცემაში მოსულიყო, ამისთვის კიდევ ერთხელ განსაკუთრებული დიდი მადლობა თქვენ, ბატონო ირაკლი და ქალბატონო ნელიკო. დავიწყოთ თქვენით, თმის ცვენა, რა ტიპის თმის ცვენები ხდება? იმიტომ რომ ძალიან ბევრი სახის არის თმის ცვენას ბევრი ფაქტორისგან გამოწვეული. ზაფხულით გება, დადგა და არის ძალიან დიდი სიცხე, რაც ასევე იწვევს თმის ცვენას. კიდე რა სახის თმის ცვენები ხდება და როგორ უნდა ვიბრძოლოთ, რა ალტერნატივები არის ამისთვის? პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის გათქვენს გადაცემაში. რაც შეეხება უშუალოდ თქვენს შეკითხვას ზაფხულთან დაკავშირებით, სწორად აღნიშნეთ თავიდანვე, რომ ზაფხულში ეს ტემპერატურული ცვლილების გამო და მზის ხვების უფრო აგრესიული ზემოქმედების გამო ეს თმის დაზიანება უფრო აქტიური ხდება. ეს ეხება ორივე სქესს და ყველა ტიპის თმის ცვენაზე უფრო ამწვავებს და აღრმავებს დაზიანებას. რაც შეეხება თმის ცვენის ტიპებს, განსხვავებენ სხვადასხვა ტიპის თმის ცვენებს განსხვავებით სქესისაგან, ასაკის მიხედვით და ზოგადად ეტიოლოგიიდან გამომდინარე, ანუ გამომწვევი მიზეზებიდან გამომდინარე. ძირითადად ეს არის ანდროგენული მამაკაცური ტიპის თმის ცვენა, გარდა ამის არის დიფუზური თმის ცვენები და აუტოიმუნური პროცესები, მაგალითად ბუდობრივი ტიპის თმის ცვენა. ამის გარდა განსხვავებენ სხვა ტიპის თმის ცვენებს, რომელიც უფრო იშვიათად, შედარებით იშვიათად ხდება განსხვავებით ამ ტიპის თმის ცვენებისგან. ზოგადად თმის ცვენის პრობლემის გააქტიურება შეინიშნება ბოლო წლების განმავლობაში მთელი მსოფლიოს მასშტაბით. რამ გამოიწვევს გააქტიურება? ზოგადად ბევრი ფაქტორები და კვლევები არსებობს, ზოგადად ბევრი კვლევები არსებობს ამის შესახებ და უამრავი ახალი მასალა და სტატიები ბეჭდება ამ ультраისფერის სხივების ზემოქმედების შედეგად. სწორედ აი ეს ультраისფერის სხივები, რომელიც ზაფხულში მკვეთრად აგრესიული ხდება და თმოვანი საფარველი დაუცველი ხდება ამ სხივებისაგან, პირდაპირ კავშირშია და ხდება დაზიანება. Ну, ყოველდღიურად დაახლოებით საშუალოდ 20 წუთზე მეტხანს მზეზე ყოფნის შედეგად ზიანდება უფრო აგრესიულად თმის ღერები და რა თქმა უნდა კანი. თმის ღერი და შესაბამისად კანიც თავისთავად საფარველზე. გარდა ამისა, გარემო ფაქტორების ცვლილებები, რაც უკვე გარემო ფაქტორები, რომლებიც ესეთი ჩვენი ყოველთვის თანხდებს ამ ცვლილებებს, წლიდან წლამდე იცვლება და შესაბამისად ეგა ესეთი სპეციფიკური კვებითი რაციონის შერჩევა ხوار სჭირდება, რომ ეს ადამიანს აღემატება მომატებული თმის ცვენა. და საერთოდ რომ აი დაახლოებით დღის განმავლობაში მე ვიცი რომ 100-დან 150 ღერამდე არის ჩვეულებრივი მოვლენა, რომ დასწორდეს ეს. ნდი ახ რა თქმა უნდა, თმის ცვენა ზოგადად ტალღისებური მიმდინარეობა ახასიათებს, დამახასიათებელი მათთვის სეზონურობაც, თუმცა ყველა ტიპის თმის ცვენის დროს ღერების ყოველდღიურად დაცვენილი ღერების რაოდენობა არ უნდა აღემატებოდეს იმ რაოდენობას, რაც თქვენ აღნიშნეთ. წინააღმდეგ შემთხვევაში უკვე ეს პათოლოგიად ითვლება და საჭიროებს დროულ და სწორ ჩარევას. თუმცა შესაძლებელია ცვენა იყოს ამ რაოდენობით, მაგრამ თავისთავად საფარველზე ადამიანმა აღნიშნოს, რომ თმოვანი საფარველი მკვეთრად შეთხელ და გამეჩხერდა თმები თავისთავად საფარველზე და ეს უკვე პათოლოგია. რა თქმა უნდა, ეს უკვე პათოლოგია, მიუხედავად იმისა, რომ თუნდაც დღეში 100 ღერამდე ცვენა იყოს.
იმიტომ რომ ადამიანმა თავი დაიზღვიოს თმის ჩვენისგან. რა ასაკში უნდა იყოს მობილიზებული ამისთვის, რომ შეებრძოლოს ამ პრობლემას, თავი რომ აირიდოს? რა ასაკში იწყება ეს პრობლემები ორივე სქესში? კი ბატონო, ასაკს მნიშვნელობა აქვს, რა ტიპის თმის ჩვენასთან გვაქვს საქმე. თუმცა მნიშვნელოვანი არის პუბერტულ ასაკში ყურადღებით ყოფნა. პუბერტულ ასაკში, ანუ გარდატეხის ასაკში, ორივე სქესში, გოგონებშიც და ვაჟებშიც ასურველი ყურადღებით ვიყოთ. და რა თქმა უნდა, გენეტიკური ფაქტორების გათვალისწინებით, თუ წინასწარ განწყობა როგორი არის გენეტიკურად. ძირითადად ჰორმონდამოკიდებული თმის ჩვენა ამ პუბერტულ ასაკში იწყება და ამ ხრი მნიშვნელოვანი არის, თუნდაც ელემენტარული შამპუნის დონეზე ყურადღება მივაქციოთ, ქალი იქნება, ვაჟი იქნება და ნუ თმოვანი საფარველი დათვალიერდეს ტრიხოლოგის მიერ და ეს რისკები და ზიანების ხარისხი შეფასდეს და ამის შედეგად უკვე ტაქტიკა სწორად დაიგეგმოს. გარდა ამის ფაქტორებისა, რომელსაც თქვენ ისაუბრეთ, კიდე რა ფაქტორები არის, ათ ესე ნეგატიურად მოქმედებს ხშირი თმის შეღება, ფენის გამოყენებაც, ხო? კი ბატონო, გარემო ფაქტორებს ეკუთვნის ეს ყველაფერი. გარემო ფაქტორები ერთ-ერთი, ნუ მზე ვახსენეთ, ეს ультраისფერი გამოსხივები, ვარცხნილობების, სპეციალური ვარცხნილობების, ზოგიერთ ახალ პროფესიიდან გამომდინარე, ზოგიერთ ქალბატონებს უწევთ გადაწეული დაჭიმული თმის ტარება წლების განმავლობაში. საბოლოოდ კი საკმაოდ სავალალო შედეგებს ვიღებთ და უკვე ამ შემთხვევაში ტრანსპლანტაციის საჭიროება ხდება, რომ თქვათ, თმოვანი საფარველი აღდგეს და კანი თავის თმის საფარველზე სრულად დაიფაროს. ამ ვარცხნილობები, ფენის ხშირი გამოყენება და ფენთან შემთხვევაში, სადაც ჰაერის ეს ცხელი, მკვეთრად აგრესიული ჭავლი პირდაპირ კანთან შეხებაში არის მჭიდრო, ამ შემთხვევაში უფრო კანის დაზიანებაც ვლინდება, მის გამოშრობას, შეიძლება სებორეული დერმატიტის ან რაიმე სხვა კანის პათოლოგიის გააქტიურება განაპირობოს და ამან უკვე მეორადად მიგვიყვანოს თმის ჩვენასთან. ასევე ჰორმონალური დისბალანსის ჰორმონალური ასევე ეს ძირითადად წამყვანია მაინც როგორც წესი და თუ ადამიანმა მნიშვნელობა აქვს ეს სქეს, იმიტომ რომ ორივე ვისაუბრეთ, რომ ორივე სქეს ახასიათებს თმის ჩვენა. თუ ჰორმონები აქვს ეს რიგში, თუ იგი არ იღებავს თმას, თუ თქო მამაკაცზე საუბარი და მას ჰორმონების წესრიგში აქვს, რასი ბრალი შეიძლება იყოს თმის ჩვენა? ჰორმონების წესრიგში, ეს ჰორმონების წესრიგშია ლაბორატორიული მონაცემებით, ეს კლინიკურად ლაბორატორიული ტესტებით დგინდება. თუმცა არის შემთხვევები, როცა მართალი ბრძანდებით ვაკეთებთ უამრავ ლაბორატორიულ კვლევებს და რეალურად ვერ ხედავთ ვერცერთ ცეთგან დარღვევას და პათოლოგიას. თუმცა არსებობს ესეთი გენეტიკური განწყობა, ანუ თმა განიხილება როგორც ცალკე დამოუკიდებელი, ასე ვთქვათ, ორგანო, რომელსაც აქვს თავისი, ასე ვთქვათ, ავტონომია, თავისი ჯირკვლოვანი მდგომარეობა, რეცეპტორები, როცა და გენეტიკურად განპირობებული თმის აგებულება ისეთი, როცა ეს ნორმალურ ჰორმონულ ფონზეც კი მგრძნობი არის, ანუ პასუხობს აგრესიით ამ ნორმალურ ჰორმონებს სისხლში და იწვევს დაზიწყება დაზიანება. მე ასევე მსმენია და მინდა თქვენთან გადავამოწმო რამდენად სიმართლე შეესაბამება, როცა ადამიანს თმის ჩვენა ახასიათებს და ზარგია ეთერში შემოვისით ჯერ მაყურებელ და შემდეგ დაგისმოთ კითხვას. გამარჯობა, გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა. მისმის ჩემი ხმა? დიახ. მეც კრიალი მესმის. მადლობა ასეთ საინტერესო გადაცემისთვის, მაგრამ უმჯობესი იქნება ახალგაზრდა სპეციალისტმა გვირჩიოს კურნალობის, ნუ პრეპარატების დასახელება არ შეიძლება და მარტო ამ საქართველოსი არ შეიძლება, დანარჩენ მსოფლიოში ყველგან ახსენებენ პრეპარატებს. რა ფიტოთერაპიული კურნალობის მეთოდებია საჭირო, რომ შევინარჩუნოთ პროფილაქტიკისათვის, ანუ პრევენციისათვის? ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ზარისთვის. მე მინდა გითხრათ, რომ გადაცემა ჯერ ეხლა დავიწყეთ, გვინდა რომ თემას შევეხოთ თავიდან, შესავალი გავაკეთოთ. რა თქმა უნდა, ალტერნატივებზე ვისაუბრებთ და შემოგთავაზებს ქალბატონელიკო ისედაც, როგორ უნდა ვებრძოლოთ თმის ჩვენებს, უბრალოდ ჯერ გვინდა თავიდან გავშალოთ ეს საკითხი. თუმცა ძალიან დიდი მადლობა კითხვისთვის, აუცილებლად მიიღებთ ამაზეც პასუხს ქალბატონელიკოსგან. მაგრამ მე მინდა ჯერ დაგისვათ კითხვა, რაც შეხება მაგალითად გარემო ფაქტორებს ისევ. ფიზიკური ვარჯიში, ანუ არ შეიძლება რა თქმა უნდა გარემო ფაქტორებს, თუმცა მსმენი ესეთი რეალობაა, თუ მითი არ ვიცი, თუ ადამიანი ფიზიკურად ნაკლებად იტვირთება, ესეც განაპირობებს თმის ჩვენას. ზოგადად ფიზიკური დატვირთვა, ახლა ყველას ცნობილია, რომ ჯანმრთელობისთვის სასარგებლო, კარგია, აქტიური ფიზიკური დატვირთვა და ფორმაში
ყოფნა, რაც ასევე მოქმედებს სისხლის, ანუ ცირკულაცია სრულფასოვანს ხდის. ეს სრულფასოვანი სისხლის მიმოქცება საკვირელია კარგია თმისთვის, რაც უკვე ეს მიდინება სისხლის თმის ფოლიკულებთან, ანუ კვება აქტიური არ და სრულფასოვანია. თუმცა ფიზიკური დატვირთვის შედეგად არის სხვა ისეთი ფაქტორები. ფიზიკური აქტივობის დროს ადამიანს გამოიყოფა კანზე დაპირზე, გამოიყოფა ჭარბად ოფლი, ვიდრე რეალურად ეს არის. შესაბამისად ეს კანის ზედაპირზე ფლორას ცვლის და შესაძლებელია რაღაც, ასე ვთქვათ, გარკვეული ბაქტერიული პირობით ბაქტერიული ფლორის გააქტიურება გამოიწვიოს, რასაც უკვე ეს პირობით პათოგენური უკვე პათოლოგიური ხდება და გამონაყარს ვთქვათ ქავი რაღაც სუბიექტურ ჩევილებს იწვევს და ამასაც უკვე თმის ცვენამდე მივყავართ ამ ყველაფერს. და თუ ადამიანი ყოველდღიურად ვარჯიშობს და მას ყოველდღიურად უოფლიანდება თავის ზედაპირი, ვიცით ისიც რომ ყოველდღიური დაბანაც ძალიან ცუდ ფონს ქმნის თმის თავის კანზე, ამ შემთხვევაში უნდა გააკეთოს? ამ შემთხვევაში არსებობს სპეციალური ყოველდღიური, ესე იგი ყოველდღიური მოვლის შამპუნები, რომელთა გამოყენებაც უსაფრთხო არის და თამამად ყოველდღიურად შეუძლია ადამიანს გამოიყენოს. რა თქმა უნდა, მაინც ასურველია ოღონდ ინახოს თავის თმის საფაროზე კანის მდგომარეობა, რომ ეს ყოველდღიური თავის დაბანა რაიმე სხვა პრობლემა არ შექმნას და ამას უკვე კონსულტაციის ან ვიზუალური დათვალიერების შედეგად გადაწყდება და რჩევა დარიგება მიეცემა, რა თქმა უნდა. და ასევე ერთ ფაქტორს შევეხოთ, რაც ასევე ძალიან დიდი რაოდენობით არის ხოლმე განმაპირობებელი თმის ცვენისთვის, ფარისებრი ჯირკვალის პრობლემები. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი წამყვანი არის ხომ და ხშირად არის შემთხვევები, როცა პაციენტი მოგმართავს, აღნიშნავს მხოლოდ თმის ცვენის ჩივილს და ჩვენ რა თქმა უნდა პირველ რიგში ერთ-ერთ პირველი არის ეს, რომ ფარისებრი ჯირკვლის სრული, ესე იგი, ფუნქცია შევაფასოთ. და უკვე ამ შემთხვევაში გამოვლინდება ხოლმე ფუნქციის, ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის დარღვევა და უკვე შემდეგ უკვე შეიძლება რამე სერიოზულ პრობლემამდეც მივიდეთ, მაგრამ ჩივილი იყოს დასაწყისში მხოლოდ და მხოლოდ თმის ცვენა. თქვენთან მოსული პაციენტები რა სახის პროცედურებს გადიან? რო ვიცოდეთ მაყურებელს, რომ მივაწოდოთ სრული ინფორმაცია, რა სახის გამოკვლევები და ანალიზები მას ელის იმისთვის, რომ გაიგოს რა რაოდენობით აქვს თმის ცვენა მომატებული, რა მიკროელემენტები ააკლია და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი. და აი საწყის სტადიაში იქამდე სანამ შევეხებით თმის გადანერგვის საკითხს, ანუ თმის ცვენის შეჩერებისთვის რა პრევენციული გზები არის გასავლელი? თმის ცვენ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში აუცილებელია ჩვენი მაყურებლისთვის, რომელმაც წერან დაგვიკავშირდა და პირველ რიგში აუცილებელია მოხდეს სრული დიაგნოსტირება, იგივე ვთქვათ, ფარისებრი შინაგანი ორგანოების მხრივ და ზოგადად შეფასება ჯანმრთელობის და შემდეგ უკვე ხდება დათვალიერება ვიზუალურად და ასევე სპეციალური ტრიხოსკოპის საშუალებით, რომელიც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ უშუალოდ თმის, ვთქვათ, სისქე შევაფასოთ და ცილება თმის ღერებს შორის, ანუ თმოვანი საფარველი სრულფასოვნად შევაფასოთ, არა მარტო თმოვანი, არამედ კანის მდგომარეობა, ფოლიკულები, გაქერცლადობის ხარისხი რამდგომარეობაშია კანზე, რის შედეგადაც საბოლოო ჯამში ვიღებთ დიაგნოზს, სრულ დიაგნოზს ლაბორატორიულ კვლევებთან ერთად და ეს და ასევე მნიშვნელოვანი არის თმის ღერის ანალიზაც ტარდება ეს მიკროელემენტების თვალსაზრისით, რასაცგანაც დღესდღეობით არასუფასოვანი კვების და ხშირად დიეტების გამო ათვისება სხვადასხვა მიკროელემენტების დამნამჟავების არ არის სუფასოვანი ადამიანის ორგანიზმში და ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანია, რაც განაპირობებს და სტრესულ მდგომარეობას, განაპირობებს თმის ცვენას და სტრესულ მდგომარეობაში აგდებს არა მარტო ორგანიზმს, არამედ თმასაც. და ყოველები ამის შეჯერების და შეფასების შედეგად ადამიანი იღებს რჩევა დარიგებებს პაციენტი და ინიშნება მკურნალობის ტაქტიკა. ანუ მედიკამენტოზური მკურნალობა, მედიკამენტოზური და აუცილებელი მედიკამენტოზური და რიგ შემთხვევაში პროცედურებიც აუცილებელი საჭირო. აი რა პროცედურებია? სადაც თუ არის ესეთი პროცესები, რომელიც სახში შეიძლება ადამიანმა გააკეთოს, სახლის პირობებში რა შეიძლება, რა ხერხით შეიძლება თმის ცვენას რო ებრძოლოთ? ცოტა შესაძლებელი არის, რა თქმა უნდა, არის ხალხური მედიცინის და ხალხში გავრცელებული სხვადასხვა უამრავი საშუალებები, თუმცა ხშირად მოდიან პაციენტები და აღნიშნავენ, რომ მათ მეგობარს, მეზობელს მოუხდა ესა თუ ის საშუალება, მაგრამ რატომღაც მას არ მოუხდა. Ну, რა თქმა უნდა, დამზადებული, შინაურ პირობებში დამზადებული საშუალებები არ არის ისეთი სრულფასოვანი, ანუ ალერგენებისგან
ახა ანუ არ არის დახვეწილი პრეპარატები და შეიძლება რიგ შემთხვევაში პირიქით რაღაც პროცესი გააღიზიანოს ან პირიქით მოხდეს ალერგიული რეაქცია. სასურველი პირველად შეფასდეს მდგომარეობა და შესაბამისად უკვე კონსულტაციაზეც მოგეცემათ რჩევა დარიგება სახლის გამოყენების, ანუ ბიოლოგიური ფიტოსაშუალებების გამოყენების მეთოდები. ანუ ექიმის მეთოდების გარეშე არ შეიძლება სახლის პირობებში თმის ცვენის ბრძოლა შესაძლებელი არის, მაგრამ თუ თქვათ რაიმე სხვა პრობლემას აღნიშნავს ადამიანი თავის კანზე, რა ძალიან ხშირი ამ პროცესს გაახრმავებს, გაამწვავებს ალბათობა არსებობს და ამიტომ სასურველია ექიმთან შეთანხმებით მოხდეს ამ ყველაფრის გავლა. თუმცა არის მიკროელემენტები, ვთქვათ, განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის D ვიტამინი, ომეგა 3, რომელიც თევზის შემადგენლობაში შედის ჭარბად და შეუძლია ადამიანს ამხრივ ყურადღებით იყოს და აქტიურად მიირთვას ეს პროდუქტები და ამხრივ ფრესე დაცული იქნება. ძალიან დიდი მადლობა. დაგიბრუნდებით ქალბატონელიკო თქვენ აუცილებლად და შევიღოთ ძირითად თემას და პიქს უკვე თმისწვენის პიქს სტადიას, როცა ადამიანს უკვე სჭირდება თმის გადანერგვა. ამაზე მოგვიანებით თქვენ და შეგიხმენებით აუცილებლად, მაგრამ ტიკი ბატონ ირაკლისთან გადმოვინაცვლოთ. ბატონო ირაკლი, ანუ თქვენ ბრძანდებით ვარიკოზული ვენების პრობლემების ექიმი ხო? სპეციალისტი. რას ნიშნავს ეს? ან რაペア თუ აქვს განსაკუთრებული სპეციალური სეზონი თუ განაპირობებს აი ამ პათოლოგიას და ყველაზე მეტად აქტიურდება და ანუ როგორ არის ეს ორივე სქესში, მხოლოდ ქალბატონებს შეერთ თუ მამაკაცებშიც თანაბარი რაოდენობით არის? რა სახის პათოლოგიებია საუბარი? მეც მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. ფლებოლოგი ნიშნავს, ფლებო ლათინურად ნიშნავს ვენას და ფლებოლოგი არის ის ექიმი, რომელიც მკურნალობს ვარიკოზული ვენების პათოლოგიას. ვარიკოზული ვენების დაავადების ერთ-ერთი ყველაზე უფრო ხშირი ავადმყოფობა არის ეს ქრონიკული ვენების დაავადება, რომელიც პროცენტულ ვარიანტში სადღაც 70% აწუხებს ქალბატონებს, 30% მამაკაცებს. ეს არის მსოფლიო მასშტაბის სტატისტიკა. და რა არის გამომწვევის, რომ ქალბატონებში უფრო დიდი რაოდენობით არის მაჩვენებელი ამის? ყველაზე უფრო პირველი ეს არის გენეტიკური ვარიანტი, წონის პრობლემები, ჭარბი წონა და რა თქმა უნდა, ორსულობის პერიოდი და ორსულობა, შობიერობა, ეს იწვევს გამწვავებას ვარიკოზული პრობლემების. ამიტომ პროფილაქტიკისთვის აუცილებელი არის ჯერ ერთი და ყველა უნდა მიმართოს ექიმს დროულად, როგორც ქალბატონებმა, ისეც მამაკაცებიც უნდა დადიოდნენ ექიმთან. სხვათაშორის საქართველოში ძალიან ხშირად არის ეს პრობლემა, რომ დაგვიანებით მიმართავენ ექიმს, მაგრამ ის ქალბატონები, რომელიც მაგალითად ორსულობის პერიოდში მაინც აუცილებლად უნდა მიმართონ ექიმს, ფლებოლოგს ორსულობის მშობიარობის წინ აუცილებლად და მშობიარობის მერე, იმიტომ მე რამოდენიმე სიტუაციას შევერყე აქ იმას, რომ ორსულობის მერე, მშობიარობის მერე ლაქტაციის დროს არ მიმართავენ ექიმს, იმიტომ რომ არ შეიძლება რავი პრეპარატების მიღება. ეს არის აბსოლუტურად არასწორი და პირიქით უნდა შობიარობის მერე აუცილებლად უნდა მიმართოთ ფლებოლოგს, რომ გაგიადვილდეთ ეს თქვენი პრობლემის მოგვარება. აუცილებლად ხდება ეს სიტუაცია და ლაქტაციის დროსაც შეიძლება წამლების მიღებაც არსებობს ესეთი წამლების და შეიძლება წამალიც არ დაგჭირდეთ და რაღაც ისეთი პატარა კონსულტაცია მოგცეთ, რომელიც გაგიადვილებთ თქვენს ცხოვრებას. ბატონო რეკლი, ანუ ყველა ორსულს შობიარობის შემდეგ ახასიათებს ეს ვარიკოზული ვენების პრობლემა? იცით რა, რაღაც ფარგლებში ყველა ახასიათებს, იმიტომ რომ ორსულობის პერიოდში სისხლის მიმოქცევა იმდენად изменяется. იცვლება, ხო? იმიტომ და აუცილებლად რაღაც ვარიანტებში არსებობს 7 სტადია, არსებობს ფარისებული ვარიკოზის სტადია არსებობს და რომელიმე სტადია მაინც
აღმოჩნდება. გამოაჩნდება ორსულობის პერიოდში და შეიძლება მერე ეს პრობლემა არ განვითარდეს, მაგრამ ორსულობის პერიოდში აუცილებლად განვითარდება და ამიტომ უნდა მიმართონ აუცილებლად ერთი ორი სიტყვა მაინც სწორი დანიშნულება რომ იყოს. კონსულტაცია არ არის საჭირო. შეიძლება არ დაჭirdეს, არც ოპერაცია დასჭirdეს, არც წამლის მიღება დასჭirdეს, მაგრამ სწორი რეჟიმის დაცვა შეიძლება საკმარისი იყოს. მაღალი ქუსლები. აუცილებლად და ამიტომ მინდა მიუმართო ყველა ქალბატონს, მინდა მიუმართო გინეკოლოგებს, რომ რეკომენდაცია გაუწიოთ. რეკომენდაცია რომ რაც შეიძლება ხშირად მიმართეთ ფლებოლოგებს და თქვენს გაგიადვილდებათ პრობლემის დაკავება. მაღალი ქუსლები რამდენად ეს განაპირობებს ასევე ამ პრობლემას ვენების გაფართოებას? იცით რას გეტყვით? როგორც ლამაზია მაღალი ქუსლი და როცა ქალბატონი ატარებს მაღალ ქუსლს, უფრო სილუეტი უფრო ლამაზია. ისე უფრო უკეთესია ატაროთ მაღალი ქუსლი ვიდრე დაბალი. რა თქმა უნდა, მაღალსაც აქვს თავისი ზომა, ეს უნდა იდეალური არის 3-5 სანტიმეტრი ცალკე მოყვანილი მსხვილი ქუსლი. რაც შეეხება, ეხლა მოდაშია ატარებენ კედებს, ბოტასებს, ტანკეტკებს, ბალეტკებს, ეს კატეგორიულად არ შეიძლება იმ პერიოდში, როცა შენ გაქვს პრობლემა ვარიკოსთან დაკავშირებული. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ირაკლი, აუცილებლად დაგებრუნდებით ხაზზე მაყურებელი, შემოვიყვნენ პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა. მოგესალმებით. მოგესალმებით, მე ვესალმებ თქვენს სტუმრებს. ძალიან საინტერესო სტუმრები ყავთ. მადლობა ამისთვის. მადლობა ჩემო საყვარელო, ძალიან კარგი წამყვანი ხარ. თქვენი ერთგული მაყურებელი ვარ და თუ ისმის შემი? დიახისმის, გისმენთ. ვენეთან დაკავშირებით მივართავ ჩვენს მოწვეულ სპეციალისტად. რა შემთხვევაში შეიძლება სახლის პირობებში ამისი გამკურნება, აი მალამოს სახით, ამ პრეპარატის სახით მოხსენებათ? ხელანდახე ძალიან რთულია იქითა მისვა, იმიტომ არანაირი შემოსავალი არ აქვს ამ გაჭირებულ ხალხს და თუ შეიძლება ეთერით რომ მოგვეწოდოთ ინფორმაცია. ძალიან დიდი მადლობა კითხვისთვის. ანუ სახლის პირობებში როგორ შეიძლება ამ პრობლემის თავიდან და თუ არ შეიძლება ამ პრობლემის დამარცხება? დაუბრუნდეთ მაშინ ფეხსაცმელს, რაც დავარი. დავიწყოთ, დიდი მადლობა კითხვისათვის. დავიწყოთ ამით. მაშინ სახლის ჩუსტები უნდა კონდეთ, ისეც უნდა იყოს, უნდა კონდეს უფრო მაღალი ძირი და ცალკე მოყვანილი ქუსლი. არსებობს ასეთი სახლის ჩუსტებიც. თუ არ გამოგდით, შეგიძლიათ სახლის პირობებში, ვისაც ეხერხება კერვა, დიზაინია, როგორც იქნება, ქსოვა, შეგიძლიათ წინდები მოიქსოვოს, ოღონდ უნდა იყოს ძალიან მსხვილი ის ნაქსოვი. იმიტომ რომ ეს საჭიროა აუცილებლად, როცა დადის ხო სახლის პირობებში, როცა დადის ციცხლის მიმოქცევა, კაპილარების მიმოქცევა უნდა უფრო აქტივდეს და ეს რაღაც ფაქტორებს არეგულირებს. ეს ერთადერთი. მეორეც რაც შეიძლება, კონტრასტული დუშის მიღება, რა თქმა უნდა, შეიძლება სახლის პირობებში, ეს შეიძლება დილასაც გააკეთოთ და საღამოებითაც. საკმარისია 2-3 წუთი, თან წყალი არ უნდა იყოს, წყლის გრადუსი არ უნდა იყოს ძალიან ცხელი და ან ცივი. ეს გრილფილი ხო? ისეთი უნდა დააყენოთ, რომ თქვენთვის რაც არის სასურველი და თქვენთვის ნორმალური რა არის შხაპის მიღების დროს, ცოტა უნდა, ანუ უნდა მოაკლოთ, ანუ ცოტა უნდა მეომატოთ გრადუსი და არ უნდა გაიყინოს ფეხი. ასევე სირბილი მე ვიცი. ერთი წუთი თუ შეიძლება კიდე მინდა დავამატო, ჩვენ ისეთ ქვეყანაში ვცხოვრობთ, სადაც ყურძნის ქვეყანა და ამიტომ გთავაზობთ, რაც შეიძლება ბევრი ჭამოთ შავი ყურძენი, არ მაპატიეთ ამ სიტყვისთვის და არ გადაყაროთ ეს კურკა. დიახ, კურკა არ გადაყოთ, პირიქით ღეჭეთ, რაც შეიძლება. ყურძნის კურკა, ხო? შავი ყურძნის კურკა, რაც შეიძლება უფრო მეტ ხანი უნდა ღეჭოთ და ეს კარგი საშუალებაა. ანუ ეს ვენებისთვის კარგი საშუალება, პირველად გავეგეს, საინტერესოა. ასევე კიდე აი ამ ხივრივრო წავიდეთ, კიდე რა არის ეს თუნდაც ხილი ან ბოსტნეული, რაც ასევე უხდება ვენებს?
უხდება, რა თქმა უნდა, პირველი რაც მე ვთქვი, ეს ხურძენი, სიმინდი უხდება და ყველა ხილი, რომელშიც შედის ვიტამინები, B გრუპის ვიტამინი, რომელიც შედის, ეს საკმაოდ უხდება. ხორცი შეიძლება ციციბურა, იმიტომ რომ ეს B გრუპია, ხო? კი, როგორ არის? ციციბურაც ესე იგი. ასევე სირბილი არის ალტერნატივა ერთ-ერთი. ღვინო შეგვიძლია, ოღონდ მკურნალ დოზებში მივიღოთ წითელი ღვინოც. ანუ რაც შეეხება სირბილს, ყველაზე უკეთესია ბევრი სიარული. სიარული და არა სირბილი. სირბილი ძუნძუს გულის ხმობ. მაშინ აუ დიდი ნიშნულობა აქვს აუცილებლად სწორ ფეხსაცმელს და ეს უნდა იყოს ბოტასები, არა და არ შეიძლება კედებით სირბილი, აუცილებლად უნდა იყოს ბოტასი, რომელსაც აქვს ძალიან მაღალი სუპინატორი, იმიტომ რომ უმრავლეს პაციენტს, ვისაც აქვს პრობლემა ქრონიკულ ვენებთან დაკავშირებული, მათ აქვს ტყელი ტერფი. და ეს ამწვავებს სიტუაციას, ამიტომ აუცილებლად უნდა კონდეთ ან საფენი, ან უნდა კონდეს ფეხსაცმელს დიდი სუპინატორი, იმიტომ რომ ამწვავებს პრობლემას. ბატონო ირაკლი, ვისაუბრეთ ჩვენს ფაქტორებზე, რაც განაპირობებს ქალბატონებში აი ამ პრობლემებს. რა იწვევს მამაკაცებში ვენების პრობლემას, რომელიც ძალიან ცუდი თუნდაც დასანახი, ასევე ტკივნეულიც არის და განსაკუთრებით თუ ადამიანებს ფეხზე დგომა უწევთ, ეს მითუმეტეს ტკივილის შემცველია ძალიან. შემდეგ ხამეც აღარცინავთ ეს ყველაზე უფრო მთავარი და პირველ ადგილას ეს არის რა თქმა უნდა გენეტიკური ვარიანტი მამაკაცებში, მერე ფიზიკური შრომა, რომელიც ფიზიკური შრომა და თან ერთად დაკავშირებული მასთან ერთად სამსახურობრივი დატვირთვა რაც შეეხება მჯდომარე სიტუაციას. ეს მაგალითად ვადიწილი შოპლე. შოპლე, ხო? იმიტომ რომ მე ცოტას ჰემოროი, ესეც არის ქრონიკული ვენების დაავადება და მამაკაცებს უფრო ხშირად აწუხებთ, მაგალითად თუ ასეთ მჯდომარე სამსახური აქვს და ან დაკავშირებული არის ფიზიკურ შრომასთან ერთად. და ეს უფრო ხშირად არის მამაკაცებშიც. ბატონო ირაკლი, ეხლა ძალიან ბევრი მაყურებელი გვიყურებს და გვისმენს და რომ მისცეთ პირველი რჩევა, რომ ნებისმიერ ადამიანს თვალით მიხვდეს არის თუ რა ფლებონოქთან მოსასრული, რა ნიშნები არის გარდა იმისა, რომ კაპილარები თითქმის ყველას ემჩნევა, მაგრამ ამას ხსნელი მით რომ თხელი კანი აქვს და იმიტომ ჩანს ან ახლოს არის კანთან ვენები, რა დროს არის უკვე კრიტიკული ადამიანის მდგომარეობა ვენებს გულისხმობ და რა დროს არის უკვე აუცილებელი მოსვლა თქვენთან ფლებოლოგთან? რა თქმა უნდა, ზოგიერთი ნამეტანი კრიტიკულად თავს უყურებს ნამდვილ კრიტიკულად და თუ არის მაგაცა ერთი პატარა წერტილი, ფიქრობს რომ ძალიან დიდი პრობლემა არის, მაგრამ ეს ასე არ არის. მაინც კარგია მიმართოთ ექიმს, იმიტომ რომ თქვენ უპასუხოთ თქვენს კითხვას, მაგრამ სიმპტომები რაც შეეხება თუ ვიზუალურის გარდა თუ ჩანს ვენები, ხო? მაგალითად და ეს ადგილები თუ გტკივათ, ეს უკვე არის ის ბოლო ზარი, როდესაც თქვენ რაც შეიძლება მალე უნდა მიმართოთ ფლებოლოგს. პირველი სიმპტომი ეს არის ტკივილი იმ ადგილას, სადაც ჩანს ვარიკოზი. მაგრამ არის ასეთი ვარიანტი, როდესაც არის ფარული ვარიკოზული ვენები და ანუ ტკივილი არც ჩანს თვალით, ხო? არ თვალით არ ჩანს, მაგრამ ტკივილი მაინც არ. ღამით მაგალითად წვა შეიძლება იმის გამო გაიღვიძოს ადამიანს, ან და არ დაეძინოს. სიმძიმის აუცილებლად საღამოებით სიმძიმის შეგრძნება, შეშუპებები, ეს არის ერთად ყველაზე უფრო მთავარი სიმპტომები და უნდა მიმართოთ აუცილებლად ექიმს. ამიტომ თქვენთან გადავამოწმა ეს სმენი ასევე და მითხე თუ რეალობა ასევე თქვენთან რომ გავიგოთ ზუსტი პასუხი. ვენების პრობლემა როდესაც აქვთ არაყი არის რეკომენდირებულიო. ეს ოჯახური მედიცინა გვასწავლის რამდენი თანხმებით ამას, ეს ხომ არ აკონსერვებს თქო ამ დაავადებას და ხო არ გაართულებს? შეიძლება ადამიანს ტკივილი მოხდეს, მაგრამ შინაგანად პროცესები მიმდინარეობდეს ნეგატიური, პათოლოგიური. რამდენი ურჩევთ ამას, რეკომენდაციასაც მისცემთ მაყურებელს და რადიო მსმენელს, რომ სახლის პირობებში არყით ან სპირტით შეიძლება რომ ფეხები რომ ეს ტკივილი აირდონ თავიდან და ეგონოთ რომ პრობლემა მოგვარდა, თუმცა საშიშობა მაინც ბძვინვარებდეს და უფრო მეტადაც.
ეცით რა ისევ და უბრუნდები იმასო ჩვენ რომ ვართ ქართველები და ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ უფრო მეტი დო მეტ ფარგლებში ეს ალკოგოლი მაგრამ რა თქმა უნდა რაც შეეხება სპირტს მკურნალ დო მკურნალი დოზა ეს იქნება ყოველდღიური 30 გრამზე მეტი არ უნდა იყოს ეს თუ არის სამკურნალო დოზა. თუ მიიღეს ერთი ყოველდღიურად თუ მიიღო 200-300 გრამის ეს უკვე უარესია, რა თქმა უნდა, ამწვავებს. რა დროს ხდება საჭირო ქირურგული ჩარევა და რა მეთოდით ხდება ამ პრობლემის მოგვარება? რა აპარატურით ხდება ამ კაპილარების გაქრობა? და რა დროს ხდება უკვე საჭირო, როდესაც მექიმმა უკვე ოპერაცია გააკეთოს? Ну, როგორც მანამდე ვთქვი, არსებობს варикозული დაავადება, რომელსაც თავისი ხარისხები და სტადიები აქვს და არსებობს რეტიკულარული варикоზი, ამას აქვს 7 სტადია, 0 სტადიიდან მე-4 სტადიამდე შეიძლება კოსმეტიკურად დაвихმაროთ ამ პრობლემას და ტარდება ასეთი პროცედურა, როგორცაც ქვია სკლეროთერაპია. სკლეროთერაპია ეს არ არის ოპერაცია, მაგრამ ეს არის ის ჩარევა ნემსებით, პატარა ნემსის შხლეტით, არც ანესთეზია არ ჭირდება, არც არაფერი. შემოყავს პრეპარატი იმ დაავადებულ დაზიანებულ ვენებში, რომ და ამ პრეპარატის საშუალებით შეიძლება დაეწებოს კედლები ამ დაავადებულ ვენის. რაც შეიძლება თუ იქნება მაგალითად უფრო მაღალი სტადია, მე-5, მე-6 სტადია, ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ ამ ვიზუალს ემატება ის სიმპტომები ჩვენ რომელიც შეჩამოთვალეთ. ამის გარდა პაციენტი როცა მიმართავს ექიმს, აუცილებლად გამოიკლევა როგორც ლაბორატორიული, ასევე ინსტრუმენტალური გამოკვლევები ჩატარდება, მაგალითად დოპლეროგრაფია, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო მთავარი გამოკვლევა ფლებოლოგისთვის. სხვათაშორის ყველა ფლებოლოგი, რომელიც ატარებს პირველ კონსულტაციას, კონსულტაციაში უნდა შედიოდეს აუცილებლად დოპლეროგრაფია, ეს უნდა იყოს აუცილებლად სკრინინგული დოპლეროგრაფია, კიდევ ერთხელ მინდა ამას გავუსვახავ, იმიტომ რომ დოპლეროგრაფიას აკეთებს სულ სხვა სპეციალისტი და შეიძლება ჩვენ გვეხმარება ძალიან გვეხმარება ძალიან გვეხმარება იმაში, რომ ძალიან ბევრი ინფორმაციას გვაძლევს, მაგრამ ჩვენ კონსულტაციის დროს სკრინინგს ვატარებთ, იმიტომ რომ სწორად დავსვათ ეს დიაგნოზი და ჩვენ რო გავიგოთ პაციენტს სჭირდება ოპერაცია თუ არა, ამიტომ კონსულტაციაში შედის სკრინინგული დოპლერი. და თუ საჭირო იქნება, შეიძლება ასეთი ვარიანტები იყოს ოპერაციის, როგორც ეს კლასიკური ფლებექტომია, ამას ქვია, ну, ვიმეორებ იმას, რომ ფლებე ეს არის ვენა და ვენის ამოკვეთა, შეიძლება ეს იყოს კლასიკური ვარიანტი, შეიძლება იყოს ეს ლაზერული ვარიანტი, ეს უფრო მარტივია პაციენტისთვის, ეს არის მცირე ინვაზიული მეთოდი და ამის გაყუჩება ხდება თუ როგორ ხდება? გაყუჩება აუცილებლად ხდება, რა თქმა უნდა. ადგილობრივი ანესთეზია ხდება თუ არა? გვაქვს ისეთი საშუალება, რომ ყველაფერი ეს გავაკეთოთ ადგილობრივი განყოჩებით, შეიძლება. სწორედ მტკივნეულო იქნება პაციენტისთვის. Ну, абсолютно მტკივნეულო არ იქნება, იმიტომ რომ ჩვენ სისხლსაც როცა ჩხლეტა რო ხდება, მაინც ის შეგზნება იქნება, ხო? და ისიც გააჩნია სტადიებს, მაგალითად თუ არის იმის საშუალება და ძალიან დიდი რთულ ფორმებში არ არის ეს ავადმყოფობა, ამის გარდა შეიძლება იყოს რაღაც დამატებითი პრობლემები, ხო, სხვა ავადმყოფობები. ამის მიხედვით თუ არ არის საჭირო ანესთეზიოლოგის ჩარევა, თუ არ არის საჭირო ნარკოზის მიცემა, ხო? მაშინ ტარდება ეს ამბულატორიულ პირობებში, მაპატიეთ, პირობებში პაციენტის ტარდება ოპერაცია ტარდება ადგილობრივი ანესთეზიის ქვეშ, ოპერაციის მერე რამოდენიმე საათი ჩვენ და რამდენი ხანი გრძელდება ეს ოპერაცია? ოპერაცია შეიძლება დასჭირდეს სადღაც 40 წუთი, სათნახევარი, 2 საათი გააჩნია მდგომარეობას და რაოდენობას ვენების. ბატონო ირაკლი, ოპერაციის გაკეთების შემთხვევაში რამდენად არის მოსალოდნელი, ან რამდენად არის ის ფაქტორი, ისე განუმეორდეს პაციენტს მსგავსი პრობლემა იმ ადგილებში, ანუ იგივე ვენა აქვს გულს, ხო, ის აღარ გულს, ხო, იმიტომ რომ ამოკვეთილი იქნება მის არეალში, სადაც ოპერაცია გაკეთდა. მის არეალში ოპერაციის ჩარევის დროს სხვა ვენა არ გაჩნდება. რა თქმა უნდა, რა შეეხება სკლეროთერაპიას, ჩვენ
ვკურნალობთ მარტო იმ სიტუაციას, რომელიც გაჩნდა გამომდინარე დიაგნოზისგან. დიაგნოზი მაინც რჩება, ხო? თუ ერთხელ თუ დაისმა დიაგნოზი ვარიკოლიტის დაავადება, ან ქრონიკული ვენების დაავადება, ეს დიაგნოზი სიცოცხლის ბოლომდე რჩება. ამიტომ რამე ფაქტორის გამო შეიძლება სხვა ადგილას გაჩნდეს ეს ვენა, ვარიკოზული ვენა და ამიტომ თუ გაჩნდა პაციენტმა არ უნდა გაუწყოს ექიმს და არ უნდა იფიქროს აი მე უცუდად მიმკურნალეს, უნდა აუცილებლად მიმართოთ ექიმს და უნდა დაამტკიცოთ რომ ეს არის სხვა ადგილას თუ არის გამოყენება, თუ არის სხვა პრობლემა, მაშინ დროულად უნდა მიმართოთ და ის მეორე პრობლემა უნდა მოაგვაროთ. მაპატიეთ, მაგრამ ყოველთვის ამ მაგალითს ვიხსენებ, ადამიანს აქვს 32 კბილი და თუ ატკივდა ერთი კბილი, უკურნალებენ იმ კბილს და მეორე თუ ატკივდა, ხო, პრეტენზია ხარ ექნება, ზუსტად ასე არის. უბრალოდ ეს არის ზონა. ოპერაციის შემდეგ იგი დაიცავს სპეციალურ რეჟიმს, შეარჩევს სპეციალურ ფეხსაცმელს, რომელიც თავიდან არიდებს ამ პრობლემის თავიდან წარმოქმნას. აბსოლუტურად. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ირაკლი, რომ დაგჭირდა დაგიბრუნდებით, აუცილებლად ქალბატონ ილიკოსთან მინდა გადავიდე კითხვით, რაც შეეხება თმის გადანერგვის სტადიას უკვე ადამიანს, რა მდგომარეობაში საჭიროა უკვე ეს ჩარევა, ქირურგიული ჩარევა. ასევე ძალიან აინტერესებს დარწმუნებული ვარ ჩვენს მაყურებელს რადიოსთანას რა სახსრებთან არის დაკავშირებული დაახლოებით თანხებიც რომ ვთქვათ და არეალი ვთქვათ, როგორც მამაკაცებში, ისე ქალბატონებში, მეტყვი ვიცი, ორსულობის შემდეგ ძალიან მეტყვი ქალბატონს თმას ცივდება და აღარ ამოსდის იქ ცარიელი ადგილები რჩებათ თავის კანზე. ანუ ან თუ არ შესაძლებელი გაცვენილი თმის ამოყვანა ბუნებრივად, ჯერ ამ მეთოდზე რო ვისაუბროთ და თუ აღარ ხდება მისი ბუნებრივი გზით ამოყვანა, გადანერგვა უკვე როგორ ხდება, როგორც ანუ ერთნაირად მიმდინარეობს თუ როგორც ქალებში ისე მამაკაცებში და რამდენად არის იმის რისკი, რომ გადანერგილი თმა არ ამოვიდეს, მე მინდა ვიყო ობიექტური, რადგან ვარ ობიექტივის თანამშრომელი და ჩვენი ძალიან ბევრი მაყურებელი და რადიომსმენელი ინფორმირებულია ერთი ფაქტის შესახებ, გულისხმობ ნიკა ქავთარაძეს, რომელმაც გააცელა თავისი პრობლემები ოპერაციის შემდგომ პრობლემას არ ამოუვიდა გადანერგილი თმა და ჩვენ თუ საუბრობთ თმის გადანერგვაზე და თუ საუბრობთ თმის გადანერგვის ცენტრზე. რამდენად ამართლებს ყველა გადანერგვის შემთხვევაში ამოდის თუ არა თმა? რაც შეეხება თქვენს კითხვას გადანერგვასთან დაკავშირებით, ძირითადად გადანერგვა ხდება ანდროგენური ტიპის თმის ცვენების დროს და ორივე სქესში, ქალბატონებშიც და მამაკაცებშიც. გადანერგვას თუმცა ძალიან დიდი წარმატება ჩვენს კლინიკაში, ჰეირლაინში ტარდება გადანერგვა ნაწიბურში, როცა ეს არ არის ანდროგენული ტიპის დაზიანება, მაგრამ არის რაღაც გარკვეული ნაწიბური და მან ხდება თმოვანი საფარველის სრული აღდგენა. რაც შეეხება გადანერგილი თმის ამოსვლას, თქვა ორსულობასთან დაკავშირებით აღნიშნეთ ორსულობის შემდეგ და ლაქტაციის პერიოდში. ამ შემთხვევაში აქ საუბარია უფრო დიფუზური ტიპის თმის ცვენაზე, როცა გადანერგვა ალბათ არ იქნება საჭირო. ამ შემთხვევაში საჭირო არის თერაპიული მკურნალობის ჩატარება, შემდეგ უკვე რაღაც გარკვეული პერიოდის გასვლის შემდეგ გადაწყდება ეს საკითხი, თუმცა ძალიან იშვიათ შემთხვევაში რომ ამ დროს ორსულობის შედეგად გადანერგვის აუცილებლობა დადგეს. გადანერგილი თმის მოპოვება ხდება ესე საკუთარი სხეულიდან, ეს ძირითადად სადონორო ზონას წარმოადგენს, კეფის ნაწილი, თავის თმენ საფარველის კეფის ნაწილი. აქედან თუმცა რა თქმა უნდა აქ სადონორო ზონა უნდა იყოს სრულფასოვანი. სადანაც ხდება თმის მოპოვება, არ უნდა მოხდეს ამ თმენ საფარველის დაზიანება, ისე რომ შემდეგ აღდგენა არ მოხდეს. ყოველი ეს გადანერგვის პროცედურა რა თქმა უნდა წარმოადგენს ტრავმას და სტრესს თავის თმიანი საფარველისთვის. ეს გადანერგილი თმას ხდება ამოღებული თმებით სადონორო ზონიდან ხდება გადანაწილება და დაფარვა სასურველი კერის, ან თქვათ, არეალზე საოპერაციო, ანუ არეალზე ეს დაფარვა ქსურს. ეს თმები, ანუ რატო ამ ეს თმები თან სადონორო კენიდან მოპოვებული ცირად განსხვავებული არის აგებულებით. ამიტომ ეს თმები როგორც ესე ჩოლებრივი ჯანსაღი თმა არის, რომელიც სრულფასოვნად იზრდება. რაც შეეხება თმის, ხა თქვენ აღნიშნეთ, რომ თმა რატომ არ იზრდება, ხო, ამ შემთხვევაში? არის გარკვეული ჩვენებები და უკუჩვენებები, როცა ხდება თმის გადანერგვა და როცა პაციენტს პირიქით უარსებობთ თმის გადანერგვის შესახებ, რომ ამ შემთხვევაში არ არის რეკომენდირებული და არის დაავადებები, ზოგადად თმის ცვენის ის ტიპებიც, როცა არ შეიძლება კატეგორიულად თმის გადანერგვა და ამ შემთხვევაში პაციენტს უარი აქვს თქვამი და
თუმცა არსებობს სხვა მეთოდები, როცა ხდება გარკვეულწად შენიღბვა, ეს არის ტრიხოპიგმენტაციის მეთოდი, როცა ვიზუალურად ისე ხდება პიგმენტის გადანაწილება თავის თმიან საფარველზე, რომ ეს ვიზუალური არ ჩანს, რა თქმა უნდა. რა შეეხება უშუალოდ ამ თქვენს კატანერკოს ნიკა ქავთარაძის შემთხვევას, ამ შემთხვევაში კონკრეტული ეს არ გვაქვს ინფორმაცია, ეს შემთხვევა არ მომხდარა ჩვენს კლინიკაში და აქედან გამომდინარე ეს კონკრეტულ შემთხვევას ვერ გეტყვით რა ხდებოდა. ანუ თქვენს კლინიკაში მომხდარა თუ არა მსგავსი პრობლემა, ეს არ ხომ გეუბნებით ჩვენს კლინიკაში ყოფილი შემთხვევები, როცა პაციენტი მოგმართავს კადანერგვის სურვილით. მაგრამ ეს როგორ დაგეცით? ანუ თუ მომხდარა, რომ კადანერგვის შემდეგ არ ამოსულა თმა. კადანერგვის შედეგად ესეც როგორ არის გაჩათმოვან საფარველს. არის შემთხვევები, ანუ როდესაც სადონორო ზოლიდან მოპოვებული თმის ღერების რაოდენობა შეიძლება სულად ვერ გადაფაროს, ანუ არის სადაც გვქნება, ხო, რეცპენტო კერა, სადაც გვქნება თმის შევსება სრულად. ამ შემთხვევაში თმა სრულფასოვნად იზრდება, ჩვეულებრივად იზრდება, მაგრამ თუ რაღაც სხვა ფაქტორები ავლენს გავლენას, იგივე შინაგანი ფაქტორები, ან სხვა თანხლები დაავადება არის, ან უკვე შემდგომ შეძენილი, ან თუნდაც რაიმე მედიკამენტის აუცილებლობა, ვთქვათ, როგორიც არის ანტიკოაგულაციური პრეპარატები, შესაძლებელია ცხოვრების ნებისმიერ ეტაპზე გახდეს ამ პრეპარატების ჩარევა, უკვე შესაძლებელია, რომ თმა უკვე არასრულფასოვნად გაიზარდოს. თუმცა კადანერგვის შემდეგაც პაციენტს ენიშნება, ეძლევა რჩევა დარიგებები, რომ თმას რუფასოვნად ჯანს აღად გაიზარდოს და მეუბრთხელი სათქო. და რამდენად არის შესაძლებელი კადანერგილი თმა გასცდეს ისევ ადამიანს? კადანერგილი თმას აგებულება წეღამებზე, მაგრამ ისევე გასცდეს. აი თქვა, დავიღოთ კლასიკური ალოპეციის დროს მამაკაცმა გადაინერგა კაცმა ადგილზე თმა, ამოვიდა და თუ არ შესაძლებელი ის ადგილი. ხომ აღნიშნე, აი ზუსტად აღნიშნე, რომ თქვა, რაღაც გარცხორებს რაღაც გარკვეულ ეტაპზე ადამიანს შეიძლება ჯანმრთელობის სხვა პრობლემა შეექმნას, ხომ? რის გამო ამისგან დამოუკიდებლად. ამ არა, შესაძლებელი არის თქვა, გადაინერგოს თმა და რაღაც გარკვეული რაოდენობის ზრდა არ იყოს, თუმცა გადაფარვა ყოველთვის ხდება, რომ შედეგი იყოს სრულფასოვანი. ძალიან დიდი მადლობა ქალ ბოტონელიკო, უბრალოდ ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა და ასევე 1-2 საკითხსაც რომ შევაღოთ, რომელიც ჩვენს მაყურებელს ძალიან აინტერესებს. თქვენს კლინიკაში არის ასევე აქციები, ხო? ფასტაკლების აქციები, იმიტომ რომ თანხებთან არის დაკავშირებული, როგორც თმის გადანერგვა, ასევე ვარიკოზლებიანების პრობლემები და რა პერიოდებში არის ეს აქციები, რომ მოვიდნენ თქვა სურთ თმის გადანერგვა და რა პერიოდში არის ეს აქციები? აქციები საკმაოდ ხშირად არის ჩვენთან, რამის კონკრეტულ საფუძველზე არ არის, თუმცა ეს ჩვენ Facebook-ის გვერდზე ხშირად ყოველთვიურად თითქმის მიმდინარეობს აქციები და ვადები ყველაფერი Facebook-ის გვერდზე ვრცელდება და ინფორმაცია შეუძლია ადამიანმა აქედან მიიღოს. ძალიან დიდი მადლობა ქალ ბატონელიკო და ბოლო კითხვასაც დაგისვამ. სახლის პირობებში რამდენად რეკომენდაციას აძლევთ თქვენ ჩვენს მაყურებელს და რადიო მსმენელს, რომ სხვადასხვა საშუალებებით, როგორც არის მაგალითად აბუსალათინის ზეთი და მსგავსი პრეპარატების გამოყენება რამდენად რეკომენდირებულია? შენაური ესეთი მეთოდები საკმაოდ მიღებული და გავრცელებული არის. მსუბუქ შემთხვევებში აქვს დადებითი შედეგი, პაციენტის ადამიანის სახლის პირობებში კმაყოფილია, შეიძლება ამ კმაყოფილება მთელი ცხოვრების მანძილზე გასტანოს, მაგრამ რაღაც ეტაპზე მაინც დასჭირდეს მედიკამენტოზური ან სხვა უფრო სერიოზული ჩარევა. და ხომ არ შეიძლება შემთხვევით, რომ უფრო დააჩქაროს, უფრო მეტად მოუმატოს თმის ცვენა მსგავსმა მეთოდებმა? მსგავსთან იშვიათ შემთხვევაში თუ რაიმე ინდივიდუალური აუტანობა არის. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ქალ ბატონელიკო და ბატონო ირაკლი. ასევე თქვენთან დარწმუნებული ვარ, ეს პრობლემა ძალიან ბევრს, როგორც ქალ ბატონებს, ისე მამაკაცებს აქვს, ეს უკვე ვისაუბრეთ და ძალიან ბევრს გაუჩნდა სურვილი, რომ დროულად უმკურნალოს, რომ უფრო პათოლოგიებში არ გადაედათოს ეს დაავადება. რამდენად ხაზი რომ გავუსვათ იმას, რამდენად მართლაც საშიში არის თუ არა ეს პრობლემა, უნდა მოვიდნენ თუ არა დროულად, თუ ის კაპილარები, როგორც ქსელები, ესე ეტყობათ ფეხებზე, არის თუ არა საჭირო საჩქაროთ მოსვლა და რა ფასზე თანხებთან არის დაკავშირებული ეს ოპერაციები და ასევე თქვენ ოპერაციებზეც არის ეს ფასტაკლებები, ხო, სპეციალური აქციები და ამაზეც რომ შეხოთ. დიახ, ჩვენთანაც არის ეს ფასტაკლებები და როგორც კაპიტანელიკო ბრძანა, ჩვენს გვერდზე, Facebook-ის გვერდზე შეიძლება ეს ყველაფერი დაინახოთ. 1 აგვისტომდე
მე შემიძლია ვთქვა რომ ფლებოლოგიის განხრით 1 აგვისტომდე იქნება ფასდაკლებები. რაც შეეხება პრობლემას, რაც უფრო ჩქარა მიმართავთ, რა თქმა უნდა, უფრო ადვილი იქნება თქვენთვისაც კი იქნება უფრო ადვილი პრობლემის მოგვარებისას და ეკი რა თქმა უნდა ეკმისტიოსაც უფრო ადვილია თქვენ დახმარება. ისი მკურნალობა. ბატონო ეკლი, თუ ხდება ოპერაციის შემდგომ პროცესებში გართულება, ამისი ასარიდებათ, თავის ასარიდებათ რაღაც არჩევებით, რომელიც თუ არ ხდება, ნუ ხო უკეთესი. Ну, რა თქმა უნდა, პრობლემა შეიძლება გართულება შეიძლება იყოს ნებისმიერ სიტუაციაში და არსებობს სტატისტიკურად არსებობს ასეთი ვარიანტი, როდესაც არის ოპერაციის შემდეგ გართულება, მაგრამ წინასწარ ამიტომ გამოკვლევების არის საჭირო, რომელიც აუცილებელია და ოპერაციის წინ ჩვენ ყველა პაციენტს უნიშნავთ და კეთდება, იმის მიხედვით უნიშნავთ ოპერაციას და გეგმავთ და ტარდება ეს ოპერაცია. ოპერაციის შემდეგ აუცილებლად უნდა შეიძინოთ სპეციალური ან კომპრესიული ჩულქები, ან შეიძლება ტრიკოტაჟი, ან ვისაც არ აქვს მაგალითად იმის საშუალება, რომ შეიძინოს ეს ჩულქი, შეიძლება ელასტიური ბინტი შეიხვიოს, ოღონდ ჩვენ ვასწავლით, რაც შეიძლება სწორად უნდა შეიხვიოს. ხიოს მასაც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანიც არის და ყველაზე უფრო ადვილი არის ეს მეთოდი დასაცავად სახლის პირობებში რომ არ გაუთულდეთ პრობლემები არ შეექმნათ. ძალიან დიდი მადლობა ასეთი საინტერესო საუბრისთვის. მე კი ჩვენს მაყურებელს დავემშვიდობები, ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა, ერთმანეთს შეხვდებით ზოგ ორ კვირაში, გისურვებთ ჯანმრთელობას და ასევე წარმატებებს დროებით. დიახ.